Electronului receptis care și medicamente bis realize bisfis exasse meti aptia chidajarim, da amișe să repi informația medias, ce a dat și sa ministrul politicii departamentis Helmzhonel, mai e ca Adamia Miazoda. Recurs Adamia Ambobs, monitoring regulile de bisagent, om teli sa cartulus maștabita horțeleps. Recurs mim din areops farmaceptului bazris reforma, rasa cioneps aptia ca bis monitoring ida, rasa chis harveze bi armoacines, regulile de bisagent os brigadema. Anuca Ciohadze, ca gorcoeps temis detalepsi, anuca გამარჯობა გისმით. ენენე, ფარმაცევტული ბაზრის რეფორმის ფარგლებში, როგორც გვახსოვს პირველი მარტიდან ყველა ექიმი ვალდებულია მეორე ჯგუფის ფარმაცევტული პროდუქტი მხოლოდ ელექტრონულად გამოწეროს. 11 აპრილიდან კი რეცეპტის გამოწერა მხოლოდ გენერიკული დასახელებით ხდება. როგორც ჯანდაცვის სამინისტროს პოლიტიკის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ეკადემია აცხადებს, ჯამში 1 აპრილიდან დღემდე მილიონი ელექტრონული რეცეპტია გამოწერილი. ხოლო რაც შეეხება გენერიკულ რეცეპტებს, ამ შემთხვევაში 11 აპრილიდან დღემდე 700.000-ზე მეტი ელექტრონული რეცეპტი გამოიწერა. Საიდანაც დაახლოებით 80% გენერიკული იყო. Ადამიანს განმარტებით ახალი რეგულაციების ამოქმედებიდან დღემდე მთელი საქართველოს მასშტაბით 900-ზე მეტი აფთიაქი შემოწმდა, საიდანაც 600-ზე მეტი აღმოჩენილი ხარვეზის გამო დაჯარიმდა. მისი განმარტებით დარღვევები ძირითადად მედიკამენტების ელექტრონული რეცეპტის გარეშე რეალიზაციას შეეხებოდა. ეკა ადამიანს თქმით რეგულირების სააგენტო ფაქტებს ამ ეტაპზე სწავლობს. Chiar mi-s zoma și iată că sergera de cuta slar, s-a numit și noua rauxică, e tidar gova, e tidar am de nume, a cuta slar e tidar în deva, colo cerzer, am de încerat să se cuate să tar gova, e tidar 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 მედიკამენტის შესხედვის გერუბიცკებენ. ექიმებთან მიმართებაში მან შეშულოვანი მეცნობა არ ყოფილა, ვინაიდან კიდევ კვლავ არის გზები იმისი, რომ დაინიშნოს ის, რაც ვთქვათ, პირდაპირ სახელი დაშლილ, მაგრამ აი ზოგიერთი სააფთიაქო აფთიაქების მხრიდან გააქტიურდა ცდელობა, რომ მოხდეს შეთავაზება იმ მედიკამენტის, რომელიც მათთვის უფრო ხელსაყრელია, საინტერესოა, რომ შეთავაზება. თუ კონტროლი არ გამკაცდეს, ჩვეულებრივ ისევ ისე გაგრძელდება აბსოლუტურად. არაფერი აქ არ შეიცვლება, ვერ შეიცვლება, თუ თქვა რაღაც კონტროლის მექანიზმები დამატებით კიდე არ გამონახა ჯანდაცვის სამინისტრომ. Აფთიაქებისგან განსხვავებით, როგორც ჩანს, ახალ რეგულაციებზე მორგება კლინიკებს უფრო გაუმარტივდა. ხეჩინაშვილის კლინიკაში, რომელიც პაციენტებს ამბულატორულ მომსახურებასაც სთავაზობს, ამბობენ, რომ კლინიკების 80% ცვლილებებისთვის მზად იყო, ამიტომ მათთან ადაპტაცია არ გაჭიროებიათ. მისი განმარტებით, პრობლემები ამ ნაწილში შესაძლოა უფრო მეტად რეგიონში არსებულ მცირე ტიპის ამბულატორულ დაწესებულებებს ჰქონდეთ. Romța aricodă, ce este una aricodă, se chimă molecula, dar generul, generul, da, sahele, ba, mașini, medicamente, sau masați reneps, mă gândeam, romța aricodă, baza, izleva, mi se așoale, basuanul, rața, ahsos, iz medicamente, sau ce-a tăros, arceva, mi se așoale, basuanul, anu, tehnicul, rața, cum am cam arturli, am atali, vitva, dar realurat. Nu, 80% ce mi-l iau, care am is problema ara. Uite, aderti problemul irceba, oba ti ġgupi e kime bi s-o meli ce ileba arariana, ese acti uri mu mare beli aia mi electronul sistem. Bi s-o ha risc sti dat ce am verhe, dat ti baza sa acum autcam arturile sincronize bulițari. Mai mă gândesc că suntem în perioada martie, mai ales cupis farmaceutului produs, este recepte materialului sahitanu. Cagalzi, dacă gamoiți rebede, danișnul le bam holod, electronul le formit gaițe. Aptiakepsi medicamente, bis electronul recepte, gaițemis controli, schonit zebebi, perioada aprilie, den daiți. O terțime de aprilie, den ki recepte, gamoiți rebede, holod genericul, da sahele, uite, teba. Ați imas nișnul strom farmaceutului, valde bulia, mamuh marebels, ceandacui sa ministru smirșe, mușeu guli, genericul medicamente, bis pozitivuri, siden, sami holoze, ia pizza, mali și stau azi, smokalakem. Ამის შემდეგ კი თავად უნდა გადაწყვეტოს, რომელი წარმოებლისა თუ ღირებულების მედიკამენტ შეიძლება. Მადლობა ანუკა, ეს ანუკა ჯოხაძე იყო.